მოგესალმებით, შემომეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. სანამ საჯაროდ გავშლიდეთ ტაროს, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა ვესაუბრო თქვენზე და მოგაწოდოთ ინფორმაცია, თუ როგორ მოხდება თქვენი გაცნობა, როგორ შეძლებთ თქვენ მოწონებული, თქვენს მიერ მოწონებული მამაკაცის ყურადღების მიქცევას და როგორ მოხდება თქვენი დაახლოვება. აბა ვნახოთ, როგორ მოხდება. მოდი ჯერ შევეკითხოთ, ვინ არის ის, რა ტიპია, ვინ არის. აბა ვნახოთ, ვინ არის ის. თაბა მოვიშველიოთ ოშოძენ ტარო. ვინ არის თქვენს მიერ მოწონებული პიროვნება? მოგეწონათ მამაკაცი და ჯერ არ გაქვთ მასთან ურთიერთობა, კონტაქტი. რა პიროვნება ის? როგორი პიროვნება ის? პიროვნება არის თავისუფალი აბსოლუტურად თავის გრძნობებში, თავის გრძნობებში საკმაოდ ჭკვიანია, საკმაოდ გონიერია. მას უხარია, რომ თქვენ აი ცხოვრება ენერგიით სავსე, ტემპერამენტიანი, მომხიბვლელი. მოდით აბა ვნახოთ, როგორ შეძლებთ თქვენ მისი ყურადღების მიქცევას. აბა თუ მოგაქცევთ ყურადღებას, მისი ყურადღება თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, პერსპექტივა თუ არის ასეთი, მისი ყურადღება თქვენს მიმართ. მისი ყურადღება თქვენს მიმართ. ამ ეტაპზე რაღაც ძალიან ჯერერთი ხო გაგვირდებათ, მეორეს ადვილი არ არის ამ პიროვნების ყურადღების მიქცევა ნამდვილად, იმიტომ რომ ის თავის თავში არის დარწმუნებული. თუმცა მართლაც აქვს ამის მიზეზი, რომ მას თავისავზე ჰქონდეს წარმოდგენა. ის არის განათლებული, ის არის შემდგარი პიროვნება, კარგი სამსახური. შეიძლება ითქვას, ძალიან ისეთ თანამდებობა აქვს, რაღაცა კარგი პოზიცია უჭირავს სამსახურში, კარგი პოზიცია. შეიძლება ძალოვანი იყოს, აი რაღაც ისეთ რაღაცის ხელმძღვანელი, ხელმძღვანელი თუ არა, რაღაც მაღალ პოზიციაზე დგას. მოდით აბა ვნახოთ, თუ არის პერსპექტივა ამ პიროვნების გაცნობის თქვენი მხრიდან. აბა თუ გაქვთ პერსპექტივა ამ პიროვნებასთან დაახლოვების. აბა ვნახოთ, პერსპექტივა თუ არის ასეთი. აი ესეთ პერსპექტივა თქვენ გაქვთ, მაგრამ საეჭოა, რომ ეს ამ პიროვნებას სავარაუდოდ ყავს უკვე, რომ იტყვენ, არ ვიცი, მეგობარი ქალბატონია თუ საცოლია თუ ვინ არის. ყოველ შემთხვევაში მარტო არ არის ის, მარტო არ არის. და რაც შეეხება დაახლოებას და გაცნობას, წინ რაღა უდგას, შეგიძლიათ თქვენ, და არის პერსპექტივა მისი გაცნობის და დაახლოების მასთან. მოდით აბა, რა შანსი გაქვთ თქვენ, რომ დაიახლოვოთ ეს პიროვნება? აბა შევეკითხოთ ასეთი, რა შანსი გაქვთ თქვენ, რომ ეს პიროვნება დაიახლოვოთ? რა შანსი გაქვთ ამ პიროვნების დაახლოვების? ძალიან აი ესე, ძალიან ახლოს. აბა ვნახოთ, იცით რა არის ფაქტიურად, თქვენ მოგიწევთ ძალიან ისეთი დიპლომატიური მიდგომა, დიპლომატია, შეიძლება ითქვას მსახიობობა, დიპლომატია ამ პიროვნებასთან, აი ყველანაირად მსახიობობა, რომ მიიზიდოთ, მისი ყურადღება მიიქციოთ. გესმით? მისი ყურადღება მიიქციოთ და ამას აღწევთ, კიდევაც აღწევთ მის ყურადღებას, იქცევთ თქვენ და აღწევთ იმას, რომ მას თქვენ მოეწონებით. მოდით აბა, ეს მოწონება
რამდენად არის სერიოზული მისი მხრიდან, რამდენად სერიოზული იქნება ეს მოწონება მისი მხრიდან თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, რამდენად სერიოზული იქნება ეს მოწონება მისი მხრიდან თქვენს მიმართ. მოწონება თავიდან არის რაღაც ისეთი ძალიან მოწონება არასულიერ დონეზე, არამედ ფიზიკურად. ფიზიკურად თქვენ მოეწონებით. მაგრამ ნუ დაიჯერებთ ამას ბოლომდე, იმიტომ რომ ამ ადამიანის გაბრიყვება კი არა და მოტყუება თუ აი ესე ჩაჭერა მზაკვრულად, მისი მზაკვრულად ხელში ჩაგდება, არ გამოგივათ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია, საკმაოდ გონიერი ადამიანია და იმის მაგივრად, რომ თქვენ ჩაფიქრებული გაქვთ მასთან ურთიერთობის გაგრძელება, სულ უფრო არ გააფუჭოთ ურთიერთობა მასთან. გესმით? უფრო არ გააფუჭობთ, არ განარისხოთ ის. რაღაც აქ ჩანს ძალიან ესეთი წვეტიანი აზრები მისი და მე ეს არ მოგიბრუნდეთ უკან და გული არ გეტკინოთ მისგან, გესმით? რაღაცა ზედმეტი არ მოგივიდეთ ამ პიროვნებასთან, იმიტომ რომ ერთი ეს პიროვნება არის სერიოზული, შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება, შეიძლება ყავდეს კიდევაც ვინმე. მოდით აბა ვნახოთ. აქვე აი ესეთი სამკუთხედი გავშალოთ. ერთი წამით სიგნიფიკატორი ამოვიღო. აი მაგალითად ეს. სამკუთხედი შვი. ეს თქვენ და ეს ის ქალბატონი, რომელიც სავარაუდოდ შეიძლება მას ყავდეს, სანამ თქვენ გაგიცნობდათ. მოდით აბა თქვენს მიმართ როგორ არის ეს მამაკაც ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ არაფერი და მის მიმართ, აი მის მიმართ კი მას აქვს სერიოზული ურთიერთობა, ჩემოკარგო. მის მიმართ ეს არის ძალიან კარგი გოგო და რო იტყვენ აი გულში ყავს აი ამ მამაკაც ეს გოგო. გესმით? ისე რომ თქვენ კი მოგეწონათ ეს მამაკაცი, ტიპი, ყველაფერი თქვენს გემოვნებაში ზის, ყველაფერი, მაგრამ ის დაკავებულია მისი გრძნობები, მისი გული არის ძალიან კარგი გოგოთი დაკავებული, იცით? კარკალბატონზე აქვს მას აი ესე გრძნობები მიმართული კარგი ქალბატონისთვის. ხო და რაც შეეხება თქვენთან, არაფერი არ გამოდის ამ მამაკაცთან სამწუხაროდ. აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. და ესე იგი ჩვენ ვესაუბრებით ტაროს და გაწვდით ინფორმაციას, თუ რამდენად შესაძლებელია, რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ თქვენს მოწონებულ მამაკაც დაუახლოვდეთ, რომ შედგეს თქვენი ურთიერთობა. ნახოთ, ეს არის მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. აბა ნახოთ, ვინ არის, რა ტიპია, რა ადამიანია, ნახოთ აბა, ვინ არის. ვინ არის, რა ტიპია და რა ადამიანია, აბა ნახოთ. ძალიან კონტაქტური პიროვნება, სულიერება მასში მაღალ დონეზეა. და იცით როგორი პიროვნება, რომ აი რაღაცების გამო თავს რომ იდანაშაულებს და მოკლედ ძალიან გულიანი, ძალიან ემოციური და ძალიან სამართლიანი პიროვნებაა, როგორც საკუთარი თავის მიმართ, ძალიან კრიტიკულია საკუთარი თავის მიმართ, ასევე სხვების მიმართაც. აი ესეთი პიროვნება ეს, ვინც თქვენ მოგწონთ და ვისთანაც გინდათ ურთიერთობის დამყარება. ნახოთ აბა, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ ეს პიროვნება დაიახლოვოთ. აბა ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს, რამდენად არსებობს პერსპექტივა, რომ თქვენ შეძლოთ ამ პიროვნების დაახლოება. ნახოთ
თქვენი აქტიურობა მის მიმართ გამოიწვევს მასში გაკვირვებას, დაფიქრებას, შეფიქრიანებას და არსებული ეს სიტუაცია ცოტა არ იყოს, რაღაც კითხვის ნიშნებს გაუჩენს, რომ რა ხდება, ვინ არის, რა უნდა, ისმით. მაგრამ მას, როგორც ჩანს, წარსული გამოცდილება არც ისეთი სახარბიელო აქვს და ნაბიჯის გადმოდგმა ცოტა არ იყოს ეშინია და თავს იკავებს ნაბიჯის გადმოდგმაზე. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ მესიჯი გამოგიგზავნოთ და რაღაც აი საუბრის დონეზე შედგეს თქვენი ურთიერთობა, საუბრის დონეზე. Ну, ეს პრინციპში ურთიერთობის დასაწყისია უკვე საუბარი ასეთ მესიჯების დონეზე. აბა ვნახოთ, არის თუ არა პერსპექტივა, რომ რაღაცა გრძნობა გაიღვიძოს ამ მამაკაც თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, ისევ ეს ამოვიდა. ისევ ეს ამოვიდა, ისევ დაფიქრება, ისევ დისტანციური დგომა თქვენთან, გესმით, თან გაგვირდებათ. თან გაგვირდებათ, მაგრამ ნუ მამაკაცია ეხლა და ქალთან ურთიერთობაზე ანუ ძნელია, თუ როგორც ჩანს თქვენ მიმზიდველი ქალბატონი ხართ და ნუ ასეთ ურთიერთობას უშვებს და უშვათ, აი ესე თავისუფალ ურთიერთობას მამაკაცური პოზიციიდან გამომდინარე. აბა თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ როგორია? აბა ვნახოთ. თქვენი დამოკიდებულება, თქვენ ყველაფერს მიმართავთ, ქვეცნობიერსაც შეიძლება ითქვას მაგიაც არ არის გამორიცხული, რომ მაგიასაც მიმართოთ, აგრეთვე ტაროს რჩევებსაც ღებულობთ და ტაროს ინფორმაციებსაც ითვალისწინებთ და თქვენ იყენებთ აი ამ ყველაფერს ამ მამაკაცის, რომ თქვენ ხელში ჩასაგდებათ უხეშად, რო ვთქვათ, ხო და იცით რა არის, ეს არ არის მაინც და მაინც მოსაწონი ტაროსთვის. მოდით აბა შევეკითხოთ ტაროს, რამდენად გიწონებთ თქვენ ტარო აი ასეთ მიდგომას ამ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო, რამდენად გიწონებთ ასეთ დამოკიდებულებას ამ მამაკაცის მიმართ. აბა ვნახოთ, როგორ მოსწონს ტაროს, როგორ აფასებს. არ მოსწონს, შემოკარგო, ვინაიდან ტაროს მიაჩნია, რომ ეს არ არის არც სამართლიანი და არც პერსპექტიული ამ მამაკაცთან მიმართებაში. აბა მოდით ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს, რამდენად პერსპექტიულია ამ მამაკაცთან თქვენი ურთიერთობის აწყობა. ჯერ შევეკითხოთ თქვენი ფიზიკური სიახლოვე, თუ არის პერსპექტივაში. აბა ნახოთ თქვენი ფიზიკური სიახლოვე. არის კი, არის შესაძლებელი თქვენი ფიზიკური სიახლოვე, მაგრამ ყოველივე ამის შემდეგ, იცით, რაღაცა კითხვის ნიშნები იბადება. შეიძლება ერთხელ და რამდენჯერმე იყოს ესეთ ფიზიკური სიახლოვე და ორივე მშვენივრად გრძნობთ თავს, მაგრამ ყოველივე ამის შემდეგ რაღაც გართულდება, თითქოს ამ ურთიერთობის გაგრძელება. რაღაცა უშლის ხელს, რაღაცა წინააღმდეგობა. აბა რამდენად აქვს ამ პიროვნებას, რამდენად ექნება ამ პიროვნებას სურვილი თქვენთან ურთიერთობის გაგრძელების. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივაში. არა, უფრო სწორად იცით რა შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივაში მისგან შეყვარების, რომ მას შეუყვარდეთ. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტიული, რომ მას შეუყვარდეთ. აბა ვნახოთ.
ვნახოთ რამდენად არის პერსპექტიული, რომ მას შეუხარდეთ. საქმე იმაშია, ნახეთ, ეს ადამიანი ძალიან ადვილად დასამორჩილებელია თქვენთვის. შეიძლება სხვა ქალბატონისთვის არა, მაგრამ თქვენ მას ძალიან კარგად შეიცნობთ, ასე ვთქვათ, გაიცნობთ ძალიან მარტივად, ეს თქვენს ძალებში შედის და ძალიან ადვილად დაიმორჩილებთ. დაიმორჩილებთ, რომ თქვენ თქვენს ჭკუაზე წამოიყვანთ. მოდით აბა ვნახოთ, ახლა შევეკითხოთ, რამდენად აქვს ამ ურთიერთობას პერსპექტივა. ამ ურთიერთობას პერსპექტივა, აბა ვნახოთ, რამდენად აქ ჩანს, რომ პერსპექტივა არის ნაკლები. ой ორივე პერსპექტივა ნაკლებია, დაბალია პერსპექტივა, შანსი, ასე ვთქვათ, ძალიან დაბალია. და დაოჯახება, აბა შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივაში თქვენი დაოჯახება. ეს არის მეორე ვარიანტი, შეგახსენებთ. რამდენად არის პერსპექტივაში თქვენი დაოჯახება? აბა ნახოთ. არა, არა. დაოჯახებაზე, იცით, არის ბარტყუნებს ყურს, ასე რომ ვთქვა და ესე უხეშად, არც კი უნდა გაგონება და არც განეხილება დაოჯახებაზე. აი ეს საკითხი თქვენსა და მას შორის, არც განეხილება. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი და დაგვრჩა ერთი ვარიანტი კიდევ, მესამე. ნახოთ აბა. ესე იგი, ვესაუბრებით ტაროს ჩვენ ასეთ თემაზე. მოგეწონათ მამაკაცი და მასთან გინდათ შეხვედრა, მასთან გინდათ დაახლოება. რამდენად პერსპექტიულია ეს? აი ამაზე ვისაუბრებთ ტაროსთან დღეს. ეს არის მესამე ვარიანტი. ჯერ შევეკითხოთ აბა, ვინ არის, რა პიროვნება? ვინ არის და რა პიროვნება? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. ვინ არის და რა პიროვნება? ვინ არის და რა პიროვნება? ეს პიროვნება არის, რომ იტყვენ, გაბლატავებული ტიპი, გაზარმაცებული, გაზულუქებული, რაღაც კარგი ფინანსური მდგომარეობით, რომ იტყვენ, საკუთად არ მიაჩნია და დედამიწა ქალამნად. მაგრამ ამ ეს პიროვნება ძალიან საშიში მდგომარეობაშია, იმიტომ რომ ის იმყოფება ხიბლში. აი ის იმყოფება ხიბლში და თუ ასეთი ხიბლიდან არ გამოვიდა, ის ყველაფერი ხუხულასავით დაენგრევა თავზე. აი ესეთია ის პიროვნება, ვინც თქვენ მოგწონთ. აბა ეხლა ნახოთ, შემდეგ გავაგრძელეთ. რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა ამ ადამიანთან დაახლოვების? აბა ნახოთ, რამდენად გაგაჩნიათ თქვენ ამ ადამიანთან, ამ ჩაფიქრებულ მამაკაცთან დაახლოვების პერსპექტივა? დაახლოვების პერსპექტივა გაქვთ, როგორ არა? იცით რაზე, როგორ შეგიძლიათ დაუახლოვდეთ? ძალიან საქმიანი, საქმიანი ურთიერთობით შეგიძლიათ შეხვიდეთ მასთან კონტაქტში. და ის არის ძალიან, ისეთი კარგი მოსმენა შეუძლია, კარგი რჩევების მოცემაც შეუძლია. და სხვათაშორის დაინტერესდება კიდევაც თქვენით. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ამ ადამიანს თქვენ დაინტერესდეთ? ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ამ ადამიანს დაინტერესდეთ. ცოტა სიტუაცია აირია, ჩემოკარგო რაღაცასთან დაკავშირებით თქვენ შორის. სხვა ქალი ხომ არ არის მის ცხოვრებაში? მოდით აბა შევეკითხოთ სხვა ქალზე. სიგნიფიკატორი ამოვიღოთ ჩვენ აქედან, მაგალითად, იცით რომელი? აი ეს, აი ეს ამოვიღოთ, იმიტომ რომ აი ამ სიტუაციის დაცაფვასთან დაკავშირებით აი ეს არკანი ამოვიდა, როცა იმ კაცებს საუბრობდით. ეხლა ვნახოთ ჩვენ სამკუთხედი გავშალოთ უცბად და შევეკითხოთ შემდეგ თქვენ და სხვა ქალბატონი თუ არის ასეთი ვინმე მის ცხოვრებაში. აი ესე თქვენ
ესხართ თქვენთან დაკავშირებით. თქვენთან დაკავშირებით რაღაც ცოტა კონფლიქტური სიტუაცია აქვს, კონფლიქტური ამტკიცებს რაღაცას თავისას და ის დათმობაზე არ მიდის თქვენთან. ეხლა სხვა. აი სხვასთან დაკავშირებით, სხვა ქალბატონთან დაკავშირებით კი არის დაინტერესებული ამ ქალბატონით, ხო გესმით? ამ ქალბატონით არის დაინტერესებული. მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად პერსპექტიული ამ ქალბატონთან ურთიერთობა, მისი ურთიერთობა ამ ქალბატონთან. ის არის კმაყოფილი მატერიალურ დონეზე, ხორციელ დონეზე, ეტყობა რაღაც სარეცელს იყოფენ და აბა თქვენთან რა პერსპექტივა აქვს, აბა ურთიერთობის, თქვენთან ურთიერთობის პერსპექტივა. იცით, აი თქვენი სურვილიდან გამომდინარე, თქვენთან უფრო აქვს ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, თქვენ წარმოიდგინეთ. მაგრამ რაღაც თავიდან აი ეს არ მომეწონა, რომ რაღაც დაიძაბება სიტუაცია. თვითონ სიტუაცია არის, იცით, დაძაბული. მოდით აბა შევეკითხოთ, თვითონ ეს პიროვნება თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი? ნახოთ აბა, ნახეთ, თქვენს მიმართ არის ეს პიროვნება გადასარევად ძალიან კარგად არის განწყობილი, ძალიან კარგად. აი ესეთი ინფორმაცია მივიღეთ ჩემო კარგო. ეს იყო მესამე ვარიანტი და ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. თქვენს მიერ მოწონებული პიროვნება, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა მასთან დაახლოების, მისი გაცნობის და მისი დაახლოების თქვენთან, რამდენად არსებობს მისი ინტერესი თქვენს მიმართ და თქვენი ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. აი ესეთი შეკითხვები დავუსვით ჩვენ დღეს ტაროს. გავშალეთ სამი ვარიანტი, რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი არის თქვენი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები. აგრეთვე აქვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას ონლაინ რეჟიმში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით, რაც ვიდეოს ქვემოთ არის ეს ყველაფერი მითითებული და წერია ეს ყველაფერი, როგორ უნდა, რა ნომერზე უნდა დამირეკოთ, რა ნომერზე უნდა გავისაუბროთ და ასე შემდეგ. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, ასე ვთქვათ მოწონება. ახლა მე გაჩვენებთ როგორ უნდა მოიწონოთ. აი ნახეთ. აი ვიდეოს ქვემოთ არის აი ესეთი მოწონების ღილაკი და ამაზე დაგკლიკავთ და აი ეს არის მოწონება. ტაროსთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მოწონება, ასე ვთქვათ, რაც ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან. ხო, აი ესეთნაირად, ესე იგი, დავამთავრეთ ჩვენ ტარო საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობიანი ცხოვრება და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.